ირაკლი ძალიან პოპულარული, სიმპათიური, ძალიან ნიჭიერი და ალბათ ესეოდნენ. ესეოდნენ ქალებ კი, მაგრამ ეჭვიანობდი არ გაძლევდა ეჭვიანობისა. ძალიან თავდაჯერებული ვიყავი, არ ვიცი რატო. დღემდე სხვათა შორის მაგაზე ვფიქრობ და მიკვირს, რატო ვიყავი ესეთი თავდაჯერებული. აი, ახალგაზრდული ასაკის უპირატესობა იყო შეიძლება. იგეც ალბათ და ამ კონკრეტულ ადამიანთან რო თავდაჯერებული ვიყავი, დღემდე მიკვირს როგორ. საერთოდ ხარ თავდაჯერებული თუ ირაკლის გვერდით იყავი? ირაკლისთან მიმართებაში ირაკლის გვერდით ვიყავი ძალიან თავდაჯერებული. ეჭვიან ვარ ამ დროს. ვერ ვიტყვი რომ. ნუ არ გაძლევდა ესე იგი საბაბს არაფრისას მსგავს. ქალები ახტებოდნენ ამის. მაგ მიგულისხმ რომ ახტებოდნენ. ახტებოდნენ, მაგრამ არ ვიცი, არ ვიყავი ეჭვიანი და დღემდე ვერ გამიგია ეს რა ფენომენია, ზოგადად საკუთარ თავს ხო არ მოატყუებ ადამიანს და ვერ ხსნი ხოლმე. სხვადასხვა სიტუაციებში სხვადასხვანაირად ვიქცევით და მე ვერ ხვდებით რომელია ნამდვილი ჩემი ქმედება, ან ქეთათო რომელია, სად არის მართა. გამომდინარე პარტნიორისგან არის ეს ქმედება ყოველთვის. ალბათ, და ეტყობა იმხელა თავდაჯერებულობა თუ იმხელა რაღაც მომენტი ქონდა თვითონ ირაკლის ჩემთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არ ვიცი.